როდი შექმნით ეს სიმღერა დავლევა პარასვისამ? წლების წინ. და რა ბევრი ქართველი ემიგრანტი როცა უნდა დარდი განიქაროს, აი ამ სიმღერას ჩართავს. და ისე მართლა დარდიან ისინი. და აი დარდს გადააყოლებ. თავად ოდესმე თუ გიფიქრიათ რომ ემიგრანტი გამხდარიყავით? არ მომსვლი აზრათაც რომ სხვაგან მეცხოვრა. არა აზრს. ჩემი საქართველო ყველაფერს მიჩივნია. და ვიცი ემიგრატებს რა ნოსტალგია აწუხებთ. აი მინდა რომ ეს ნოსტალგია ჩვენ აქ ცხოვრებლებმა ცოტათი მაინც შეუმსუბუქოთ. დავლევ აბარასვისა შენს ჯინაზე ვილოთავე დღე და ღამე.